საზოგადო ცნობილი ფაქტია და ყველა ისტორიული წყარო ადასტურებს, რომ 1989 წლის 9 აპრილის თბილისის ტრაგედიამ დააჩქარა და შეუქცევადი გახადა იმ პოლიტიკური მონსტრის დაშლა, რასაც საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკების კავშირი ერქვა. Და დღეს 94 წლის თავზე ტრაგედიიდან საქართველოს კვლავ უწევს ბრძოლა დამოუკიდებლობისთვის და თვითყოფადობისთვის, ოღონდ 94 წლის თავზე ჩვენი საქართველო თვისებრივად სხვა არის. მე მაინც გონია, რომ უფრო ძლიერი, უფრო თვითყოფადი ინსტიტუციებით და ბიზნესით თუ საჯარო სტრუქტურებით. მინდა გითხრათ, ალბათ უფრო მდიდარიც არის, ჩემი აზრით, ვიდრე 94 წლის წინ იყო, მაგრამ ეს მაინც ალბათ კარგად დასათვლელია. მაგრამ მე არ შეგვეშალოს. აი ეს რაც არ საჭიროებს დათვლას, და საერთოდ თვლას, არის ჩვენი საზოგადოება, რომელიც იმედია დარჩება. დარჩება ახალ თაობასთან ერთად დამოუკიდებელი საქართველოს სადარაჯოზე, მით უმეტეს განსხვავებით 94 წლის წინანდელისგან, ეხლა არც ბედის ანაბარად ვართ მიტოვებული და არც მარტონი ვართ. ცივილიზებული მსოფლიო გველის თავის დიდ ოჯახში, ჩვენი ტრადიციებით და ადათეს წესებით, ჩვენი აღსარებლობით და დღესასწაულებით, რომელთა სხვათა შორის ზუსტად ისეთივე აღრთოვანებულნი არიან, როგორც ჩვენი კულტურით და სტუმართ მოყვარეობით. ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობას ეხლაც და მომავალი 34 თუ 340 წლის შემდეგაც სულ და მუდმივად დასჭირდება დაცვა. აი ესეთი ბედი რეგიონი, სამეზობლო და საზოგადოება არ უნდა გამჩერმა საქართველოს. და ახლა ჩვენზეა დამოკიდებული რამდენად გამომართლებთ მთავარ დანიშნულებას, რომ ვიცხოვრეთ ამ ქვეყანაზე, ვიცხოვრეთ ღირებულებებისთვის. თუ უბრალოდ ვიარსებით.